Თუშეთის რაიონში კოალიცია ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატის ირაკლი ტრიპოლსკის მოსახლეობასთან შეხვედრაზე ადგილობრივი გამგეობის თანამშრომლები ორგანიზებულად გამოცხადდნენ. ნაციონალური მოძრაობის წევრები და სხვადასხვა საჯარო სამსახურის ხელმძღვანელი პირები შეხვედრის ჩასვლას ცდილობდნენ. როგორც ეთყობა გამგეობამ და მათმა ხელმძღვანელობამ მობილიზება გაუკეთეს მთელი დუშეთის წარმომადგენლობას, მათ მხარდამჭერებს და მოიყვანეს აქ და მოაგზავნეს სიტუაციის შესაძლებლად. შეგნებულად ზაბავენ სიტუაციას, სვავენ პროვოკაციულ შეკითხვებს და აქვთ ცნელობა, რომ არიან სიტუაცია. არაფერი, ხალხი გვაყოფილია, ვინც მოვიდა, მოისმინა ბატონი ირაკლი ტრიპოლსკის დაუსვა კითხვები და მოისმინა პასუხები. ჩვენ გავაგზავნებთ ამ შეხვედრებს, მივალთ ყველა უბანში, მივალთ ყველა სოფელში.